ძალიან ცუდი და არასწორი კადრები ვრცელდება ინტერნეტში, ერთ-ერთი თეატრალური დადგმიდან, ამას მოყვა დიდი მithქმა-მოთქმა საზოგადოებაში ყველა მხრიდან, პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად, ამას მოყვა საპატრიარქოს განცხადებაც და მეც არ შემიძლია რომ ჩემი პოზიცია არ ვთქვა, იმიტომ რომ რაღაცა მერე გამოდიან ვიღაცეები, ეს პროპაგანდისტები მართლა, თავს რო ძალით ისულელებენ ან მართლა სულელები რო არიან და ერთ ქვაბში უნდათ ნიშნის მოგებით ყველას მოხარშვა და გვეუბნებიან, რომ აი ეგ არისო თქვენი ევროპული ღირებულებები და ევროპული ხელოვნება. არა მეგობრებო, ევროპული ღირებულება ნამდვილად არ არის რაღაცა ხელოვნების სახელითა და გამოხატვის თავისუფლების ეგიდით სხვა ადამიანების რწმენისა და მრწამსის მასრად აგდება და რელიგიური გრძნობების რაღაცა უგულებელყოფა. ეს ნამდვილად არ არის ევროპული ღირებულება და არც კანონიერება. ასევე არ არის ევროპული ხელოვნება ის, რაც ვნახე და ევროპული ხელოვნება უკეთესი რაღაცაა რა. მიქელანჯელოს სიქსტის კაპელაა და რა ვიცი, ვიქტორ ჰიუგოს პარიზის ღვთისმშობლის ტაძარია, შექსპირის ჰამლეტი, ამიტომ ამ რაღაცა პროპაგანდისტულ მესიჯებს გადახედეთ მაინც თქვენ და ლოგიკა ჩართეთ და დაუკვირდით რას ლაპარაკობთ.